ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე მეკი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა დაავადება, რომელიც ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ანდრიაწმინდაში მსხვილფეხა რქოსან პირუტყვს გაუჩნდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ საქონელი სავარაუდოდ პასტერელოზით დაავადდა. ჩვენი ინფორმაციით დაავადება პირუტყვს მთაში გაუჩნდა და შედეგად დაახლოებით 50-მდე მსხვილფეხა საქონელი დაეცა. ანდრიაწმინდის დეპუტატი ამბობს, რომ დაცემული პირუტყვიდან მოსახლეობამ უმეტესის გადარჩენა მოახერხა, თუმცა 15-მდე საქონელი მაინც დაიხოცა. მისივე თქმით, ამ დროისთვის პირუტყვს დაავადება აღარ აღენიშნება და ისინი მთაში წაიყვანეს. ჩვენ შევეცადეთ სტუმრად მოგვეწვია სოფლის დეპუტატი და გამგებლის წარმომადგენელი, თუმცა ორივემ განგვიცხადა, რომ ისინი მთაში არიან და გადაცემაში მოსვლა ვერ შეძლეს. რა სიმპტომები ახასიათებს პასტერელოს, რომელიც ანდრიაწმინდაში გავრცელდა? რამ გამოიწვია აღნიშნული დაავადების გავრცელება და როგორ ვუმკურნალოთ დაავადებულ ცხოველს? ამ თემაზე დღეს ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს ვეტერინართან მერაბ ნასყიდაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო მერაბ, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. თუ შეიძლება განგვიმარტოთ, რა სიმპტომები ახასიათებს პასტერელოს? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებ ჩემი მოწვევისათვის, მოგესალმებით. მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული დაავადება, მანამდე სიმპტომებზე და ამ აღნიშნული დაავადებების დახასიათებაზე გადავალ, იქამდე უნდა მოგახსენო, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ დღევანდელ პირობებში პასტერელოზით სოფელ ანდრიაწმინდაში, თუნდაც სხვა ჩვენ რეგიონში, პირუტყვი რო იტყვიან, იხოცება. იმიტომ რომ აღნიშნული დაავადება კურნალობასაც ეკვემდებარება, ერთი და მეორედ შეიძლება რომ პროფილაქტიკური ღონისძიება, ვაქცინაცია ჩატარდეს დროულად და აღნიშნული დაავადება სრულად არ გაჩნდეს, რაც დიდ ეკონომიურ ზარალს იწვევს ფერმერებისათვის აღნიშნული დაავადება. და ახლა გადავალ მე ამ დაავადების შესახებ. აღნიშნული დაავადება, ჯერ რომ დავიწყოთ, იგი ჩვენ რეგიონში, ჩვენ მუნიციპალიტეტში, არამარტო ჩვენ რეგიონში, მან საზღვრები არ იცის, თითქმის მსოფლიოს ყველა კუთხეში არის გავრცელებული აღნიშნული დაავადება, პასტერელოზი, რომელიც დიდ ეკონომიურ ზარალს იწვევს, იღებს მასიურ ელვისებური სისწრაფით ვრცელდება. ანუ სწრაფად ვრცელდება. კი, ელვისებური სისწრაფით ვრცელდება, მასიურ ხასიათს ღებულობს აუცილებელი პირუტყვის შემთხვევაში და რომელიც ლეტალობით, სიკვდილიანობით მთავრდება თითქმის 70 ზოგ შემთხვევაში 100%-ზე ცადის. რა თქმა უნდა, ეს გამოწვეული არის სეზონურობითაც, გამოწვეული არის ტემპერატურის ცვალებადობითაც, სხვადასხვა პირობებზე არის დამოკიდებული. ამიტომაც პირველ რიგში პროფილაქტიკური სამკურნალო პროფილაქტიკური ყველა ვეტერინარული ღონისძიება უნდა გატარდეს. მანამ ამაში შემდეგ მე განვიხილავ და გადავალ ამ იმაზე, მე დავადება პასტერელოზები ვისაუბრებ მოკლედ და კონკრეტულად. პასტერელოზი ეს ისეთი დაავადება, რომელიც რომ მიმდინარეობს მწვავე, ქვემწვავე და ქრონიკული ფორმითაც მიმდინარეობს. რას ნიშნავს ესენი, რომ განგვიმარტოთ? ნუ აქ არის ტიპები A, B, D, E ტიპი. ნუ ახლა ეს თავის სერო ჯგუფი და ტიპები არის და აღნიშნული ტიპები, მაგალითად პირუტყვში უფრო B ტიპი და E ტიპი ფიქსირდება, რომელიც რომ თავის სეზონურობით, მომთაბარეობით, ბაგურშენახვით პირობებით არის გამოწვეული. და აღნიშნული დაავადება, სწორედ მე მინდა ისაუბრო, რომ აუცილებლობის შემთხვევაში კერაში თითქმის შეიძლება
მისი ამგრძელი ყველგან იყვეს. Პირველ რიგში არის მისი ამგრძელი დავადებული პირუტყვი. ან დავადება მოხდილი პირუტყვა შეიძლება აღნიშნული დავადება ატაროს ერთი წელი. ერთი წელი კიდევ შეიძლება იყოს ის საშიშროებას წარმოადგენდეს. Და მისი მიმდინარეობა ხდება მაგალითად მზემწვავე ფორმის დროსა, მზემწვავე ფორმის დროსა პირუტყვს უბრალოდ შეშუპება აღენიშნება. ფელში შეშუპება და ძალიან სწრაფად მიმდინარეობს ინკუბაციური პერიოდიც დაახლოებით 1-2 დღე გააჩნია დაავადების შეჭრიდან გამოვლინებამდე და მისი მკურნალობა ძალიან ის არის რა, აი მწვავე ფორმის დროს თუ მაშინვე მოახმარეთ სამკურნალო პრეპარატი, შრატი ან ტეტრაციკლინი ჯგუფის პრეპარატები, სულფამამიდური პრეპარატები შეიძლება ის განიკურნოს, ხოლო დაგვიანების შემთხვევაში უკვე არ შეიძლება მისი განკურნება. აგრეთვე ქვემწვავე ფორმის დროსაც იგივეა, ქვემწვავე ფორმის დროს კლინიკურ ნიშნებიდან გამოვლინებიდან დაახლოებით შეიძლება 2 დღე, 3 დღეში მოკვდეს პირუტყვი. ხოლო ქრონიკული ფორმის დროსა, ეს ძირითადად უფრო აღენიშნებათ მოზარდ პირუტყვში აღენიშნება, რომელიც რომ მიმდინარეობს ქრონიკული ფორმით, ქრონიკული ფორმა ახლა მეწეღანაც კიდევ არ აღნიშნეს. ძინა ფორმი, მწვავე და ქვემწვავე ფორმი, ღელისა და გულმკერდის ფილტვის ფორმით მიდის. Ну, и крупозული ის არის крупозული ფორმის სისხლჩაქცევების შეშუპება, შინაგანი ორგანოები, ლიმფური ჯირკვლები, ეს ყველაფერი გადიდებული არის, დაზიანებული არის. ხოლო არის კიდევ ქრონიკული ფორმა, რომელიც უფრო მოზარდებში აღინიშნება, ის მიდის ნაწლავური ფორმით. აღენიშნება მწვავე ფაღარათი, მწვავე ენტერიტი პირუტყვსა და რამოდენიმე შეიძლება 3-4 კვირაც გაგრძელდეს ესა. Ну, მკურნალობას ყოველივე აღნიშნული დაავადება თავის დროზე ექვემდებარება, იმიტომ რომ არის ამის საშუალება. თუნდაც აუცილებელი მოხდა ძალიან სამწუხაროა ესა, რომ დღევანდელ პირობებში კიდევ გლეხები ვერათვით ცნობიერებელ აღნიშნული დაავადებებს, სამკურნალო პროფილაქტიკურ საშუალებებს და დროულ ვეტერინარულ გასატარებელ ღონისძიებებს, მაგრამ კურნალობას ექვემდებარება აღნიშნული დაავადება და მას დროულად კლინიკური ნიშნების იმ სიმპტომების გამოვლინების შემთხვევაში აუცილებლად იმ წუთას უნდა მიმართონ ვეტერინარ სპეციალისტს, უნდა დაუკავშირდნენ. Не დამიკავშირდნენ ნებისმიერ ადამიანს დაუკავშირდნენ ის იქიდან ისინი მითითებას მიიღებენ, რომ რა ფორმით, საიდან უნდა, როგორ უნდა დაიწყონ კურნალობა და რას უნდა გამოიწვიოს. ანდრია წმინდის შემთხვევაში მაგალითად მანდ შეიძლება, ანუ მოგმართათ თქვენ უკვე ანდრია წმინდის მოსახლეობამ და თუ იცით რამდენი პირუტყვი იყო აქ დაავადებული ანდრია წმინდის მოსახლეობამ, წმუნებულმა და დეპუტატმა, მე უკვე შეგულებაში ვიყავ, რომ მომართეს ბოლო, სადღაც უკვე სოფელში ყავდა ჩამოყვანილი, მიმართეს სხვა ვეტერინარებს, მიმართეს ისა, დაწყებული იყო სადღაც 10 დღისა უკვე ეს დაავადება მიმდინარეობდა, მასიური ხასიათი მიიღო. ანუ მთაში გავრცელდა ეს დაავადება და შემდეგ ჩამოიყვანეს ეს დაავადებული ცხოველი სოფელში. კი, დაავადებული ცხოველი და მაშინ მომართეს, მე ავედი კი ბატონო კონსულტაციები გაუწიე სატელეფონო საუბრითაც, ყველაფერი იმის გარდა ის სამკურნალო შრატისა რა პრეპარატები უნდა გამოიყენებინა, დამატებით ის ყველაფერი განუმარტე, მაგრამ ახლა სამწუხარო ის იყო, რომ დღევანდელ პირობებში კიდევ ამ შეიძლებოდა იმისი თავიდან აცილება, თუნდაც დაცემისა იქ თაში შეიძლებოდა იმისი იმ დაავადების ლოკალიზაცია, ლიკვიდაცია სოფელში არ შეიძლებოდა ჩამოყვანა, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად ის მიკრობი ჩამოიტანეს, ვირუსი ჩამოიტანეს სოფელში და მოუხდა ზედმეტი დანახარჯების გადახდა, აღნიშნული პირუტყვით ასწრეს, იმიტომ რომ ფაქტიურად ის ვირუსი რო ჩამოვიდა იქ ყოფი პირუტყვით, რა თქმა უნდა ვირუსი აიღო და დავადდა. ეს ერთი და მეორეთაც თვითონ თაში რომელი პირუტყვიც იყო გარდა ამ დაავადებული პირუტყვებისა, ხომ არ არსებობს საშიშროება, რომ მათშიც გავრცელდეს ეს დაავადება? თაში არსებული სხვა პირუტყვის შორის. სხვა პირუტყვს რომელს გულისხმობ? სხვა სოფლისა თუ? სხვა სოფლის, რომელიც ისევ აი ამ რა თქმა უნდა, მაგის საშუალება არსებობს, თუ არ არის პირუტყვი აცილი. თუ არ არის პირუტყვი აცილი ამ დაავადებაზე. მაგის ისა აკერა ახლა მე მაქვს სამსახურში შედგენილი, ეპიზოტოლოგიური რუკა მაქვს შედგენილი. აგერა მოდიან თვითონაც ვათვითცნობიერებ ფერმერებს, ვეტერინარებს, იმათებს
მიღებული ის ლაბორატორიდან მიღებული, რა თქმა უნდა, ექსპერტიზის დასკვნის საფუძველზე, თუნდაც აი ჩემი მუშაობის პერიოდში არსებული კლინიკური ნიშნების მიღებული ინფორმაციის საფუძველზე, ყველგან და იქ რო გადახედოთ, პასტერელოზი, ემკარის ყველა კერა თითქმის ყველგან არის, ასევე პასტერელოზის კერაც თითქმის ყველგან არის. აუცილებელი პირუტყვის შემთხვევაში შეიძლება ნებისმიერ დროს გავრცელდეს. ამ დაავადებამ არ იცის, აი უფრო სამთარში შეიძლება არ გავრცელდეს, თორემ არამდგრადი კლიმატური პირობების დროსა, თუნდაც წვიმის დროსა, თუნდაც იმის დროსა, შეიძლება რომ გავრცელდეს და მასიური დეპრესია. როგორ ხდება, აი როგორ გადადის პირუტყვიდან პირუტყვზე? პირუტყვიდან პირუტყვზე გადადის პირველ რიგში. ამგვრძელი მე ვამობ, შეიძლება იყოს დაავადებული პირუტყვი, დაავადება მოხდილი პირუტყვი, შეიძლება იყოს ღრნელები. Ну, ახლა ამისი მიკრობი რო ვთქვათ, როგორც ახლა სხვა დაავადების ციმბირული წყული, ან ისეთი რო გადაიკრებს კაფსულას და მრავალი წრობით ინახება, მთლად ესე არ არის. მაღალი ტემპერატურა და დაბალი ტემპერატურაზე ადვილად იღუპება, მაგრამ არსებობს დაავადება, დაავადება მოხდილი ახლა დღევანდელ პირობებში, რახან მოშლილია ეს ვეტერინარული უბნები და ხელი არ მიუწვდებათ ახლა ყოველთვის გამოკვლევებზე. შეიძლება სადღაც დაავადდა პირუტყვი და იმის მეპატრონოს მოუკდა და იმან სულ არ ათქვა. ან შეიძლება ღნელებისგან, ღნელებიც აღნიშნული დაავადებას აპა ძალიან საშიში არის თაგვები ეს ისინი და ნუ ის სხვადასხვა იმით გადადის, შეიძლება გაკაცრული კანითაც, ჰაერითაც გადადის. იმიტომ ამოსნასუნთქი საშუალება წერანაღნიშნე ქრონიკული ფორმის დროს ან ნებისმიერ დროს ფეკალიდანაც გადადის. ნუ ისეთი დაავადება რომ იღებს მასიურ ხასიათს, სხვადასხვა ხრიდან შეიძლება გადაეცეს პირუტყვსა. ინვენტარიდანაც შეიძლება გადავიდეს. ახლა რა მდგომარეობაა სოფელში, თუ გაქვთ ინფორმაცია და ახლა რა მდგომარეობა ახლა დღეს ფილტას დამირეკეს მე ყოველთვის მიკავშირდებიან, ღამე არის თუ დღე არის, ღამე შუა ღამისაც ყოველთვის მიკავშირდებონ მოსახლეობა, მე მივეცი დანიშნულება, რითი უნდა მკურნალონ გარდა იმ შრატისა ისა და როდის უნდა მოახდინონ მე ვაქცინაცია, მივეცი სწორე დანიშნულება, სწორე მიმართულება და ახლა როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ახლა სავალალო მდგომარეობა აღარ არის, გამოსწორდა მდგომარეობა. ანუ მართალია პირუტყვი დაეცა, მაგრამ მაგათ იმდენი დააყონეს, რომ ჯერ კიდევ ეს ყველაფერი სამწუხაროა, მაგრამ ჯერ კიდევ კარგა, რომ აი ჩვენი ჩარევით, ვეტერინარების ჩარევით, უნდა ჩვენ კიდევ სხვა სპეციალისტების მიიღეს სათანადო კონსულტაცია და კიდევ კარგია, რომ კარგა გადარჩა პირუტყვი რა, მე ამას ავღნიშნავ, იმიტომ რომ აი რისკის და კრიზისში იდგა ეს პირუტყვი. ვაქცინაცია ახსენეთ და ამას სახელმწიფო აფინანსებს თუ არ შედის პასტერელოზის? არა, სახელმწიფო აღნიშნული დაავადებებს არ აფინანსებს სამწუხაროდ. ზუსტად ეგ არის, აი მაგ თემას უნდა შევეხურო, რაც საბაზრო ეკონომიკაზე გადავედით 90 წლის შემდეგ, ფაქტურად ნელ-ნელა მოიშალა ეს ვეტერინარული უბნები არსებობდა, ვეტერინარული სადგურები არსებობდა და ეს ნელ-ნელა შეიზღუდა და ფაქტურად მოიშალა. დღეს და სახელმწიფო აკონტროლებს ფაქტურად ხუთ დაავადებას, ეს იცით საშიშბექს დაავადებ ცხოველებიდან ადამიანზე გადამდებ დაავადებებს. ხოლო ცხოველიდან ცხოველზე რომ ცხოველიდან ცხოველზე გადამდებ დაავადებებს სამწუხაროდ არ აფინანსებს და ეს არის დარჩენილი თვითონ მოსახლეობის რო იყვიან კისეზე, თვითონ უნდა ნახონ სპეციალისტი, ან თვითონ უნდა გათვითცნობიერდნენ, თვითონ უნდა იცოდნენ ისა, მაგრამ ახლა რა არის, იცი ეს ყველაფერი კარგია, რომ თვითონ ფერმერმა, რომელიც მეცხოველობას მისდეს, იცოდეს გარდა ახლა ცხოველთა მოვლა შენახვისა, საკვები ბაზისა, ჯიშთა შერჩევისა, ამავე დროს მან უნდა იცოდეს ვეტერინარულ მომსახურებას, რა დიდი ფასი აქვს, რა დიდი ფასი აქვს და რა ეკონომიური ისა შესაძლებლობები არის აქედან გამომდინარე, მაგრამ ვერაც ცნობიერებენ ეს გლეხები აღნიშნული დაავადებებს და თანაც იცი რა არის, არ არის ჩვენთან ახლა მსხვილი ფერმერები, რომ ვეტერინარული სპეციალისტი დაიქირაო, ყველა ერთი მეორეს უყურებს, ავიცხდებათ ახლა ზოგს გონია რომ მოვიდნენ რახან სახელმწიფო პროგრამის წრიან ამ დაავადებაზე, იმად გონიათ მოვიდნენ 100 წელს და სულ ყველაფერი 10 წელი ახლა მე ვიყავი სოფლებში, 100 წელი არა, ფაქტიურად მთლიანად იმაზე არის დარჩენილი რა. არა და ახლა ვერათვიცნობიერეთ, თუნდაც ზოგიერთმა გაათვიცნობიერა წესებს, ინსტრუქციის გათვალისწინებული წესებს ვერიცავენ, თუნდაც გაკეთების დროს, აი ვაქცინაციის დროს, ან კურნალობის დროს, ანუ აუცილებელია ვეტერინართან კონსულტაცია. აუცილებელი არის ჯერ ერთი ვეტერინართან კონსულტაცია და მე მიზანშეწონილად მიმაჩნია ყოველი აქედან გამომდინარე,
Rahan is veteran as Sully Permerul, Neurno, Jejero, Bitashekula, Chunkapanashi. Echla upro urat rebas access, Daushat, Otsi, Ozdati, or Mosdati Suli Rokas, is out celebrat access. Echla, Sami Suli Tunatsati Suli Rokas, is set Moresu, Urebsu, and Kureba Kurebashi, Ukwe Spirit Kuda. Echla, Mercola Nairat still of Shedgeni Limax. It's called a jump to love is that with business. It's Lisgan Maulobashi, out celebelli, Sampunal, proprietor, veteran Ronizebe, Tundas in Texurida de Bebistruta, Invasurida de Bobistrus, Gegma Grapic Max Shed Genili. Jerez Dava de Baby Macmeore, Gegma Grapic Max Shed Genili, Radozit, Romeli Preparati, Romeli Bio Preparati, Undagamoyan, Agnishun Dava de Baz, Radrosundagas, Slis Pirul Nahevrandet, Slis Meor Nahevrand, and Wapsolator, Rodisundites, and Shuale di Rogurunda, Istruxit Catalis Nebuli. Cesebi, Atsris Dros, Kunchunda, Itzras, Kankeshunda, Itzras, Kolapers, Meshemizlia, Mevasauli, Maximal Rat Stilobro, Permer Maitsodes, Antainteresable Natundats, Practicos, Maveterna, Twitnasal, Veteran, Maragatza, Istaulus Magram, and Principit, Echla Meore, Ibser, Twisro, Control Yarsevos, Mezalian, Gulint Kivaro, Echla, Namdulatrum, Sodnodan, Namdulatruk, Sodnodan, Nebus, Anis, Arnish, Dava de Besse. Artaf stole it, Hirshi. To Roshevek it had a Tsunebulebs daimasa, Atsilia or into Aritz and Ramodian, Isarda. Unda it was setting mechanism, set his Mindar Sheik and sweet on Aritzodnen, Atsili or two Arabiru. Aritzodnen, Zogmakidim Moitan at Havisitatsra, Zogmaitsuda Atsilia, Zogmaitsuda Vera Titsnobirem, and I Chemi, Tremandel Oil, Akinagamundinari, outsilable Sheik Nasis set mechanism. Sadatsa is veterinary specialist Ikneba. Romelit Astris, Tundas Daitzeros Tavis to Sia, the Isia Condes to Viratza Echlak Ragazza Garco Tahastanaris, Sakme Ragaz Laria to Rilaria, Imas Condes Isia Ram Taushata Mosakle Aramatsrevina. Romere Imas Pretensi Arcondes, Informatia Condes Chen, Imas Condes that Aradino Zentgon, Veteran Organosta, Susatisa Gentosta, Tundas Moitano Centa. Sunebultan ერთად განვიხილოთ რომ აი შენი ეს პირუტყვის ეს ნაწილი დარჩენილია მე თუმეტეს ახლა თაში მიხავთ პირუტყვი და თაში პირუტყვის გაყვანამდე ერთი თვით აცრილი უნდა იყოს რომ იმას თავის იმუნიტეტი ჰქონდეს მინიმუმ 14 დღე სჭირდება ერთი აცრიდან რომ იმუნიტეტი შეიძინოს მე მეორე დავადებებზე ეს ყველაფერი მოშლილია და რა ვიცი ახლა მე ყოველთვის იმას ფიქრობ და ჩემი მიზანი ეს არის ესე წინ ვერ წაიწეს ეს ფერმერი და ჩვენთვისაც პირადად მე ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ახლა ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვის მსახურები შეგვიძლია აღნიშნული დავადება დღევანდელ პირობებში, რომ ახლა დაეცეს პირუტყვი. Მაგალითად, მე იმკარზე ვერაფერს ვერ ეტყვი, იმკარის აუცილებლობის შემთხვევაში იმკარი მკურნალობას არ ექმნებარება კლინიკური ნიშნების გამოვლინებისთანავე, მაშინვე იღუპება, მაგრამ აღნიშნული დავადება მკურნალობას ექმნებარება დასაწყისშივე. Ქონდა ასეთი შემთხვევა, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერმა და აგერად თვითონ ალბათ მომისმეს ტელემაყურებელი თისელში იყო ზუსტად ასეთი შემთხვევა გაჩნდა პათოლოგიურ მასალა როგორც კი შეამოწმეს იმ წუთასვე წავედი ავედი კონსულტაცია გავ იქაც ჰქონდათ გაკეთებული ფერმერებს განა არ ჰქონდათ ემკარი და პასტერულოზი ორივე ერთად ვაქცინაცია არასწორი ინსტრუქციის დარღვევი ზოგ კანში ზოგ გაეხსნა ზოგ როდის აეცრა ზოგ დაეტოვებინა კონსულტაცია გაუწიეთ რწმუნებულმა წუნებული შეთანხმდა კერძო ვეტერინარებთან მეორე დღეს აიცრა ორი სული დაეცა მარტო ორი სული თუ არ მოხდა ან თავის დროზე მოახდინეთ კი თავის დროზე ლიკვიდაცია ლოკალიზაცია იმ წუთას მოხდა მხოლოდ და მხოლოდ ორი სული დაეცა და იმ წუთას გაქრა ეს დავადება მადლობაც გადაგვიხადეს და ყველანაირად კმაყოფილი იყვნენ და ერთი მხრივ ჭკუასაც წავლობე რომ მეორე წელს გამახვილებული ვქნათ ყურადღება მაგრამ ყველაზე მოთ აღნიშნულა გამომდინარე რა ვიცი მე მიზანშეწანილად მიმაცჩნია დღევანდელ პირობებში რომ შეიქმნას ეს ვეტერინარული უბნები ან თუნდაც რაიონში აი ეს მობილური ჯგუფის სახით შეიქმნას ეხლა არიან ხელშეკრულების სურსათის სააგენტოსთან რომელი ვეტერინარ სპეციალისტები ცრიან სახელმწიფო პროგრამით პარალელურად ცრიან ახორციელებენ ცხოვრებიდან ცხოვრებზე გადამდებ დავადებებს ნუ რაღაც თავის გასამჯელოს ხებულობენ მაგრამ არის ბევრი უკონტროლო დარჩენილი არის კიდე მოსახლეობა ზოგი ისე არ ორი სული სამი სული არავე ესაც უფასო რატო არ არის მაგრამ სახელმწიფო არ აფინანსებს აღნიშნული და რადგან სახელმწიფო არ აფინანსებს თვითონაც ხო და თვითონაც არაო კაცო მე მოვიტანა აცრა და ერთი სული საქონლის აცრა მაგალითად პასტერელოსზე
Pasterlozi ერთი სული პირუტყვის 10 რა ჯდება, სადღაც 2 ლარამდე ვთქვათ. დიახ. 2 ლარამდე მაქსიმუმი. და რამდენი ხელ უნდა აიცრას და არის ახლა 6 თვიდან 12 თვემდე აქვს იმუნიტეტი, მაგრამ როცა არა კეთილსაიმუნო კერა, 6 თვეში ერთხელ უნდა აიცრას აუცილებლად. კეთილსაიმუნო კერაში 1 წელიც აქვს იმუნიტეტი, არ არის საშიშროება. არის სხვადასხვა ვაქცინები, ჰემორგირებული ვაქცინები არის და მეორე არის თხევადი ვაქცინები. ასევე ახლა ეს მარტოემის დაავადება არ არის ახლა. არის ცხვარში არის პასტერელოზი, არის ღორში, არის ფრინველში პასტერელოზი. ყველა ეს ისა ბრძოლის ღონისძიებები და სალიკვიდაციო ღონისძიებები, პრორატიკური ღონისძიებები აუცილებლად უნდა იცოდეს ფერმერმა, მაგრამ იცი რა არის, ფერმერს ვერ შევასწავლეთ ერთ დღეში და ორ დღეში ახლა ვეტერინარს ვერ შევასწავლეთ. და ჩვენი მიზანია რომ რაღაცა შეიქმნას ვეტერინარულები, ან კიდევ აგერა ჩვენ გვაქვს ახლა მჭიდრო ურთიერთობა აქტიურად თანამშრომლობთ კოლეჯთან. კოლეჯო პიზართან, ქალბატონ ბელა ველაშულთან, რომელიც ამზადებს კადრებს ვეტერინარის კუთხით, აძლევს სერტიფიკატს, რომელსაც შეუძლია ვეტერინარული საქმიანობის განხორციელების უფლება ეძლევა, პრაქტიკული საქმიანობის განხორციელების უფლება ეძლევა. ამავე დროს აგერა მეც მზათავარი კაც არიან სპეციალისტები, რომლებიც შეასწავლიან აი მუდმივ მეწეღან აღნიშნე რომ მაქვს ის გეგმა გრაფიკი შედგენილი, კიდე მაქვს სხვა გეგმა გრაფიკები ყველანაირად დავეხმარები ყოველ წუთსა კონსულტაციები, იმიტომ რომ ახლა შეიძლება საშიში ინფექციური დაავადებებზე არა და უშუალოდ პათოლოგიურ მასალას საიდან უნდა აიღონ, საიდან მიიტანონ, ის არა შეიძლება რაღაცა გამოკვლევები ის დიაგნოზის დასმა კლინიკური ნიშნები რაღაცა ისაქმნება პროფილაქტიკური ღონისძიების განხორციელების უფლება ექნება და განახორციელებს, იმიტომ რომ ის დასპეციალდება კუნჩი უნდა ასრას, როგორ უნდა მოიტანოს ვაქცინა რა და ამ იმას ისედაც როიტყვიან ეკონომიურად სიდუხჭირეში არიან ეს დღევანდელ პირობებში ზოგი კრედიტით, ზოგი რაღაცა იმით აღებულობენ ამ იმას რომ მეცხოვრებას გახკვნენ. ისედაც ჯიშები არ გვივარგა, მეცხოვრების პროდუქცია არ იქნება და ეს მას ყველაფერს ამ ხელა ზარალი ემატება, ძალიან გულიმტკივა და ძალიან ის არის და ამიტომაც ახლა მე რა ვიცი სხვადასხვა იმაზე ჩვენი რაიონიდან, ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე ახლა არის ზოგიერთ რაიონებში უკვე შეიქმნეს ვეტერინარულები, ოღონდ ფინანსდება ადგილობრივი ბიუჯეტით. და ახლა ჩემი მიზანია თუ ადგილობრივი ბიუჯეტით არ დაფინანსდება, ახლა მე ვთხოვ და ყოველთვის ვეუბნები ადრეს აღნიშნე იქ ხდომაზე. ვინმე ახალგაზრდა სპეციალისტი, რომელიც დაინტერესებულია ვეტერინარული საქმიანობით. მოიყვანონ თუნდაც თემში ერთი, თუნდაც ორ სოფელში ერთი, აქ სერტიფიცირებას გაელვის, აი ჩვენ ჩემი თანადგომი კიდევ სხვა ვეტერინარული სპეციალისტები თანადგომით, რომელიც ამ პროფილაქტიკურ ღონისძიებას განახორციელებს. სხვა გამოსავალს მე აქ ვერ ხედავ. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება და ბოლო კითხვას დაგისვამთ. რა შეიძლება დაავადებულ და მკვდარ ცხოველს, რომელიც უკვე ამ დაავადებით დაიღუპა? სადმე აქვს ეს მკვდარი ცხოველი და რამდენად ვარგისია საკვებად დაავადებული ცხოველის ხორცი? არა, დაავადებული ცხოველი ახლა დაცემული პირუტყვის ხორცი ის ფაქტიურად არ შეიძლება იმისი გამოყენება, ის უნდა დაიწეს, დაიმარხოს ხოლმე ახლა. არც ძის გამოყენება. სპეციალური რაღაც ის ჭირდება, როგორ უნდა დაიმარხოს ეს თუ ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება თვითონ პატრონმა ამოთხაროს ორმო და დამარხოს? არა, რა თქმა უნდა, ახლა ის უნდა დაიმარხოს, ახლა იცი რა არის, ხშირად რო ეცემა პირუტყვი, ახლა ეს რომელი დაავადებაზე ახლა უკავშირდებიან ამის კონტროლს აკეთებს სურსათის სააგენტო, ის რა თქმა უნდა ამარხინებს, აწევინებს, კარგია რომ დაიწეს ახლა აუცილებლობას არ მოითხოვს, მაგრამ ან დაიმარხოს ისეთ, ხო, ისეთ ორმოში რო რომელიც რო გაუნებლებელი ჩატარდება დეზინფექცია, იმის შემდეგ აუცილებლად დეზინფექცია უნდა ჩატარდეს და ყველა დღეა, იმიტომ რომ გამაჯანსაღებული ღონისძიებები და მეწეღან აღნიშნე რომ ახლა პასტერელოზი მამით არ დამთავრდა, ახლა უნდა ჩატარდეს იქ ვაქცინაცია და იმის გარდა ერთი წლის განმავლობაში ურადღება უნდა მიექცეს, იმიტომ რომ ერთი წლის განმავლობაში შეიძლება პირუტყვი, შეიძლება კი არა, პირუტყვი არის ფაქტურად ამ ვირუს მატარებელი. უნდა ჩატარდეს რევაქცინაცია მეორეჯერ, 6 თვის შემდეგ აუცილებლად კიდევ უნდა ჩატარდეს ვაქცინაცია და მერე ნელ-ნელა უკვე შეიძლება კეთილსაიმედო კერა ჩაითვალოს რა. ეხლა
არა სხვადასხვა ღონისძიებები ახლა მე აქ ყველაფერს დროის სიმცირის გამო ვერ აღნიშნავ. კეთილსაიმედო კერაში გასატარებელი ღონისძიებები შეიძლება წელწადში ერთი აიც რას და იმუნიტეტი კონდეს და არა კეთილსაიმედო კერაში უკვე სხვა ღონისძიებები იქ შეზღუდვები არის. აგრეთვე ძეზე არც ის გამოყენება იმ დროს არ შეიძლება. ეს ჩვენი იმის ვეტერინარული წესის და კანონმდებლობის თანახმად ახლა დავადებული პირუტყვი და ეს ისეთი დავადება მოხდილი შეიძლება უღონ ბაზარზე არ გადის. ის უნდა მოხდეს მისი დამუშავება თერმულად. დიახ. ამ დროსა. ნუ წესი ესე არის რა, საკარანტინო გონი. ანუ წესია რომ არ გამოვიყენოთ საკვებად, უკეთესი იქნება. რა თქმა უნდა, დაცემული პირუტყვის თვითონაც არ გამოიყენებს და ვერავინ ვერ გამოიყენებს და ეხლა უკვე გამოჯანმრთელებული და ვაქცინირებული და უკვე რო იმუნიტეტი აქვს შეძინილი იმის შემდეგ უკვე შეიძლება იმისი გამოყენება უკვე ჯანმრთელი პირუტყვისა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ანდრიაწმინდაში გავრცელებულ დაავადებაზე ვსაუბრობდით. სოფელში მსხვილფეხა რქოსან პირუტყვს პასტერელოზი გაუჩნდა, რის გამოც 50-მდე საქონელი დაეცა. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს ვეტერინარი მერაბ ნასყიდაშვილი. მე მაყურებელს სექტემბრამდე ვემშვიდობები. ახალ სეზონზე გადაცემა მეურნე ახალი ფორმატით დაგიბრუნდებათ. ნახვამდის.